ყვარული. გმადლობ. დაწექი დაიძინე. დაიფარე, არ გაცივდე. ნუ ღელავ, კარგად ვარ. თავს უფრთხილდები. ხამე მშვიდობის. ელიფ. ჯანი მიცის რომ სახლში დავბრუნდი. რა გაეწყობა? ბავშვი მართალია. ჩემთან სიმშვიდეს ვერ პოულობს. დამშვიდდი და დაიძინე, კარგი? კარგი. ხამე მშვიდობის, ღამე მშვიდობის. ელიფ. არ ჩააქრო. რატომ? ასლი შუქში ვერ ეძინებ ხოლმე. ეს ადრე იყო. რა ხდება? ყოველ ღამე დედამეს იზმრება და სულ ვეჩხუბები ელიფ. ადრე ასე არ ყოფილა. ბოლოს ხომ კარგად დავშორდით ელიფ. არაფერი მახსოვს. ამაზე ნუ ფიქრობ. შეეცადე დაიძინო. სიზმარში სულ მიბრაზდება. ვეკითხები რატომ დედა რა გინდა მეთქი, მაგრამ ვიდრე პასუხს გამცემს მეღვიძება. ბოლოს როდის ვნახე, რა მოხდა ელიფ? მე იქ არ ყოფილვარ ასლი. ნეტავ ყოფილიყავი. ნეტავ ყოფილიყავი. ეს დოკუმენტური ფილმია. შენს ოჯახზე. დამიჯერე დედა შენზე ნაწყენი არ ყოფილა. ყოველთვის ძალიან უყვარდი. არ გახსოვს? სულ შენზე ზრუნავდა. ახლა რომ ცოცხალი ყოფილიყო სიხარულით ცას ეწეოდა. მაღაზიებში ერთად ვივლიდით. იცი რა? ვგრძნობ რომ გოგონა მეყოლება და სახელად ზერინს დავარქმევ. დედას ხსოვნის პატივსაცემად. ჭამეშვილო. აღარ მინდა. შენ? დიეტაზია მამა. უпростоრად ჩიმშილობს. რატომ? შეყვარებულია. აი ნახავ, საიდუმლოს მეც აღარ შეგინახავ. ნუ ბრაზდები, მეც არ ვჭამ, შემომხედე. დემეთ. ძმას ნუ მაწყენინებ. რა კარგია. მომზადება როდის მოასწარე? სიბელი ვნახე სიზმარში. მის სახელზე მოვამზადე და დავარიგე. ეს თქვენი წილია. შეგერგოთ. ალაჰმა ნათელში ამყოფოს. ის გოგო ფატმა დეიდეს გამო დაგესიზმრა დედა. ნუ დარდობ. თავის შულზე სიმართლე რომ იცოდეს, ამდენს კი ვერ გაბედავდა. ფატმა დეიდასთან იყავე? ვიფიქრებ, გითხავ რამე ხომ არ სჭირდებათ მეთქი, მაგრამ ფატმას ჩემი დანახვაც არ უნდა. ომერს არაფერი უთხრათ. ისედაც გაღიზიანებულია და უფრო ეთკინება გული. მე ვკითხავ რამე ხომ არ სჭირდებათ. ლამის გამოაგდეს. რა საჭიროა?
ომერი მოვიდა. საღამო მშვიდობისა, გემრიელად მიირთვით. საღამო მშვიდობის. მოდი შვილო, ვივახშმოთ. არ მშია დედა, გმადლობა. ომერ, შემწვარი ხორცი მოვამზადე. ტომატით და წიწაკით, ხომ გიყვარს? მოდი. გმადლობ მელიქე. მოდი ორი ლუგმა მაინც შეჭამე. უშენოდ ყელში არ გადამევა. არ მშია ჰუსეინ. ქვემოთ ვიქნები დედა. მებრალება ომერი ძალიან განიცდის. ჰუსეინ, რა მოხდა, გამაგებინე? თითქოს ყველაფერი რიგზე იყო. სიბელი დაივიწყა, ელიფს ხვდებოდა, ბედნიერი ჩანდა. სამსახურიდან დაითხოვეს მელიქე. უნდა უხაროდეს? კი, მაგრამ ისეთი რა ჩაიდინა, რომ სამსახურიდან გაათავისუფლეს? რა მნიშვნელობა აქვს? რომს გავიგოთ, რა შეიცვლება? დედა, რადგან ეს ჩუმად არის, ესე იგი ომერია დამნაშავე. სხვა რა ვიფიქროთ? ომერი დამნაშავე არაა. არაფერი დაუშავებია. არც მომავალში დააშავებს რამეს. გასაგებია მელიქე. კარგი, გემრიელად მიირთვით. ლიფტები ჩაგილაგებია, მაგრამ ისე ვაკხარ. შენი არ მესმის ელიფ. ჯერ მეხვეწებოდი დარჩიო. ახლა კი მეკითხები, რატომ არ წახვედიო? ეს სახლი ჩემიცაა. რატომ ბრაზდები, გეხუმრები? არ გინდა ელიფ. არც ისეთი ახლობლები ვართ, რომ ასე მეხუმრო. ისევ იმ კაცთან ერთად ხარ, არა? არც დაშორებულ ხარ. ვცდილობ დაგიახლოვდე, მაგრამ მტერივით მეკცევი. რადგან მე რომ მიახლოვდები, მეთის შორდები. მეთის რომ უახლოვდები, მე მიპირისპირდები. გაურებულ სამყაროში ცხოვრობ, ნილუფერ. არ იცი, რომელს შეაფარო თავი. ხატოვანი ფრაზებით ნუ მელაპარაკები ელი, უფრო მაღიზიანებ. მეთინი ჩემი მტერია, ნილუფერ. შენი მტერიცაა. ის კაცი შენთან იმიტომ არის, რომ გიყენებს. გესმის, გიყენებს. შენი მოსმენა აღარ მინდა, დავიღალე. შენ გამო დავშორდით, ურთიერთობა აღარ გვაქვს ელიფ. ყველაფერი დამთავრდა, გასაგებია? ახლა ბედნიერი ხარ, მითხარი? დაშორდით, არა? თუ ასეა, აღარც ეს დაგჭირდება. წესები იგივეა. ტელეფონით ლაპარაკი გეკრძალება. გარეთ მარტო გასვლაც. იცოდე, თვალს არ მოგაშორებ.
შემოდი. ელიფანიმ, თქვენ გამოგიგზავნეს. ნიჰათმა მოიტანა. გმადლობულია. Önce beni dinle. ჯერ მომისმინე. გამარჯობა პარტნიორო. იმედია კარგ გუნებაზე ხარ. ჯანდაბა. ყველაფერი გეგმის მიხედვით იქნება. ჩანთას თვითმფრინავში გადმოგცემენ. გახსნა არ გაბედო. ჩვეული ოსტატობა გამოიჩინე, თორემ გაწყენინება. სად არის გასაღები? არდა რა დაუდევარი ხარ. ხელები დამაწყდა, დაუჩქარე რა. ვიპოვე. უკაცრავად რომ გალოდინეთ. მოგბრძანდით. კარგია რა? მე შენ სახლში შესვლას მიგრძალავ, შენ კი თითქმის ყოველდღე მოდიხარ. არდა, ბევრს ლაპარაკობ. ვიცი, ჩემზე გაბრაზებული ხარ. დღეს რომანტიკული ვერაფერი მოვიფიქრე. მაგრამ ვერ მოვიცალე. რა დროს რომანტიკა? აქ სამუშაოდ არ მოვედით? ომერს ვჭირდებით, გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. Bulmamız lazım. გამოსავალი კი ვიცი, მაგრამ უფლებას არ მომცემ. რა? წავალ და იმ ნაძირალას ცხვირპირს გავუერთიანებ. კარგი რა არდა, კარგი რა. რა? ორიგინალები წამოიღე? Hayır, bugün არა, ქსეროასლები გადავიღე, თითო ასლი ომერსაც მივეცი. yemeyeceğim. არ მინდა. ვაშლში ვიტამინია. უფრო გალამაზდები. ნაოჭებიც არ გაგიჩნდება. თავარი ტვინია არდა. საბედნიეროდ ტვინიც მაქვს და გულიც. ახლა გაცილებით მნიშვნელოვანი საქმე გვაქვს მოსაგვარებელი. ჩვენი მეგობრის მომავალი ამაზეა დამოკიდებული. ვერ ხვდები? მე ხვდები, მაგრამ შენ რომ ვერ ხვდები რა მაწუხებს? არდა. რა? კარგი, ნუ ღარ ვილაპარაკებთ. კარგი. საქმეს მივხედოთ. პირველივე დღიდან ცხადი იყო, მაგრამ დარწმუნებულები არ ვიყავით. მკვლელობის შემდეგ ბევრი შეუსაბამობა მოხდა. კამერის ჩანაწერების ნაწილი გაქრა. ომერმა შენიშნა, მაგრამ ვერ ვიპოვეთ. აჰმედისა და სიბელის მკვლელობა სრულყოფილად არ არის გამოძიებული. თანერის საქმესაც უნდა გადავხედოთ. დარღვევები იქაც იქნება. დღემდე არ ვიცით საბარგულში სისხლის კვალი საიდან გაჩნდა. უმით საავადმყოფოს არქივში ჰალილ ქალფანის საბუთები უნდა ენახა. რამე იპოვა? Tabii ki არა, რა თქმა უნდა, საბუთები მაშინვე გააქრეს. ალი და მისი თანამზრახველები უნდა ვიპოვოთ. bulacağız. ვიპოვით. Ya gerekirse თუ საჭირო გახდება, ყველაფერს თავიდან დავიწყებთ. დილამდე ვისხდები და აუცილებლად ვიპოვით. ben şimdi şunu ეს გამომართვი. მომეცი. duvarlarını da კედლები ახალი შეღებილია, მაგრამ რა გაეწყობა? არა უშავს. ისევ შევღებავთ. ჩემი მეგობრები და მეხმარებიან. მეთინისგან შეტყობინება მივიღე. მოემზადე. tamam. კარგი.
ისე როგორც უსაქმურ კაცს შეეფერება. არი დარდო. ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ერთად ყოფნის დროს იყო? გოგონებო, დღეს ერფილს უნდა შევხვდე. რახანი არ გამოჩენილა? უთხარი გამოგვიაროს, ვეტყვი. ნილუ, შენც წამოდი, მაღაზიაში მივდივართ. არა, სახლში ყოფნა მირჩევნია, როგორც გინდა. ხვალ რომში მივდივარ. ვისთან ერთად? მარტო. ჩემი ნამუშევარი ერთ ძველ მეგობარს უნდა ვაჩვენო. შვენიერია. დილამშვიდობის, დილამშვიდობის. კარგად ხარ? ო, კარგად ვარ. უბრალოდ ცოტა მოვიწყინე. მომისმინე ძვირფასო. მოწყენილობის პირველი წამალი სიყვარულია. შეყვარებული გაიჩინე და ყველა დარდდა გავიწყებს. ლამაზი ხარ, არ მესმი შეყვარებული რატომ არ გყავს? ხომ ასეა ნილუ, მართალია. ბაჰარ, რა მოხდა? ისევ იმ ბიჭზე ფიქრობ? არა, არც გამხსენებია. ჰულია! ყავა მომიტანე. ვერაფრით გამოვფხიზლდი. მე მივდივარ. ჰულია თუ ბაღშია ვეტყვი. გემრიელად მიირთვით. ნახვამდის, ნახვამდის. ლევენტი კარგი ბიჭია, არა ბაჰარ? ცუდი არ არის. ცუდი არ არის? კარგი რა ბაჰარ. ვისატყუებ? მიშებ მას ცდილობდი, მაგრამ არაფერი გამოგივიდა. აჯობებს დაივიწყო ერებთან ერთად რომში მიემგზავრება. ასლი. ლევენტ ბეი ჩვენი ჰოლდინგის თანამშრომელია. სადაც უნდა სწავლენ და რაც უნდათ იმას გააკეთებენ. ხო, მაგრამ ელიფმა თქვა რომში მარტო მივემგზავრებიო. დამიჯერე არ ვწდები. მამაკაცის კოლექცია მისი იდეაა. ერთად მუშაობდნენ. ელიფი აუცილებლად წაიყვანს, აინახავთ. ყურძენი გინდა? მინდა მომეცი. არ მოგცემ, არ გამაბრაზო. გეხვეწები მომეცი. კარგი, ჭამე. შეგერგოს.
სად არის ჩემი ჩანთა? აი შენი ტელეფონი. გამორთი არ და მაღვიძე არას ვერ ვიტან. მე მთელი დღე განერვიულებული ვარ ხოლმე. ელინ, მაპატია ჩამეძინა. ო, არა უშავს. მეც ჩამეძინა. ოღონდ არ გეწყინოს. ცუდად არ გამიგოგთ, ხო? არ გავიგებ, არ და ნუ ღელავ. მართლა? არ გატყუებ. ხომ იცი ასეთი რამ არ მჩვევია. კარგი არ და გასაგებია. კარგი, გაჩუნდი. წადი პირი დაიბანე და დაწყნარდი. რომ დავწყნარდე, უნდა მიპასუხო ელინ. უნდა ვიცოდე რას გრძნობა. კარგი. თუ ასეა პირი განყოფილებაში დაიბანე, კარგი? დაუჩქარე, გვაგვიანდება. ელინ. Hadi Arda. წამოდი, არდა, წამოდი. კარგი, ელინ. კარგი. დილამშვიდობის. ნილუფერის სახლშია, საუძმობენ. ნილუფერთან არ მოვსულ ვარ ელიფ. უნდა დაგელაპარაკო. გისმენ. წუხელ მამამ 1000 ჯერ მკითხა ელიფს ხომ არ დაურეკავსო. ალბათ გეცოდინება რაც მოხდა. ისიც რომ გაიგო ნილუფერი აღარ მივიდო და სულგანად გურდა. მე ერთ. მომისმინე. მამა ჩემი ამ ცხოვრებაში ყველაფერს ელოდა გარდა იმისა რომ ზურგში აქცევდე. ძალიან მიყვარს. მეც ბევრი რამე მიყვარს. გგონია ადვილია იმის გააზრება, რაც მამა ჩემსა და ჩემს ოჯახზე გავიგე. მამა ჩემი მიყვარს ელიფ. უფლებას არ მოგცემ გული ადგინო. იმედია ეს ყველაფერი საშინელი კოშმარია და შენ მართალი აღმოჩნდები. მაგრამ ომერი ცილს ტყუილად არავის დასწამებს. ხედავ მხოლოდ იმ პოლიციელებს გჯერა. იმედია მალე დარწმუნდები რომ ცდები. საკუთარ თავშიც დარწმუნებული ვარ და ომერშიც. არ მინდოდა მამა შენზე მსგავსი რამე თქვა, მაგრამ ნეტა მაშინ მეც ვინმეს გავერფრთხილებინე. დამიჯერე გული ასე არ მეტკინებოდა. არ მინდა შენც იმედი გაგიცრუდეს. მერტ, თუ გინდა გამიბრაზდი. მაგრამ გთხოვ, ჩემს ნათქვამზე იფიქრე. ხვალდილით გამახსენე საკვები ვიყიდოთ და ქუჩის ძაღლები დავაპუროთ. შივრები არ დარჩნენ. როგორც მიბრძანებთ თაიერბე? ეს კაცი აქედან მომაშორე თორემ პოლიციას გამოვიძახებ. დილიდანვე ნერვების მოშლა არ მინდა. ვინ მესეძებთ? დიახ, მირანდა კერის. აღმოჩნდა რომ მისი კორტეჟი აქ შეივლის. მინდა ვკითხო თავს როგორ გრძნობს. ეს კერძო ტერიტორიაა, სხვაგან დაელოდეთ. ცდები მეგობარო. როგორც ვიცი, კერძო ტერიტორია იმ კედლის იქითაა. ეს კი ჩვეულებრივი ქუჩაა. ნახე რა წერია? თაიერსის ჩიხი. შესაფერის სახელია არა? ეფენდი, მომისმინე. მე ქუჩაში ვარ და უფლება არ გაქვს რამე ამიგრძალო. აქედან წასვლას ვერავინ მაიძულებს. ჩათვალე რომ მეგობარს ველოდები. დამშვიდდი და შენ საქმეს მიხედა. მორჩა, საკმარისია. რა არის საკმარისი? გონი მოგწონო არ კიდეც. წადი კარტი გამოიტანე. ჯოკერი ან პოკერი ვითამაშოთ. ჩაი გააქვთ? ჩაი მომიტანე. ოღონდ დასაყენებელი. ერთჯერადი არ მიყვარს. შენს უფროს გადაეცე. წასვლას არ აპირებს თქო.
თავი ვინ გონია? ვინ გდია რომ თაიერ დუნდარის შეწუხება გადაწყვიტა? მომისმინემ, ან მოხვალდა აქედან წაიყვან, ან ამ საქმეს მე მივხედავ. ეგ აღარ ვიცი. როგორ დაერწმუნებ, ეგ შენი საქმეა. რას აკეთებ? არაფერს. ფანჯრის გაღება მინდა. მომისმინემ. ზედმეტი ცნობის მოყვარეობა დამღუპველია. აღარ გაბედო. არ გაბედო, გესმის? მეტი აღარ შემიძლია. ეს ბიჭი გამაგიჟებს, ბოლოს მომიღებს. რას ამბობ, შვილო, დამშვიდდი. მოიცადე და გეხმარები. წყალი დალიე. დამშვიდდი. რა ჩაიდინა ომერმა? ასე რამ გაგაბრაზა? მეტი რაღა უნდა ჩაიდინოს დედამ. იმ კაცის გამო სამსახურიდან გაათავისუფლეს, მაგრამ კი არ ჩერდება. სახლთან დაუდარაჯდა. თუ არ დამშვიდდება, პოლიციელის ჩინსაც ჩამუართმევენ. ალაჰმა დაგვიფაროს. მე ხომ არ დავურეკო, იქნებ დამიჯეროს. დედა დამშვიდდი. მას ელიფის გარდა ვერავინ დაარწმუნებს. დაურეკეთ მიზეზი გამოძებნოს და ომერი წაიყვანოს. მე და შენ ომერი აღარ მოგვისმენს. მის გულს მხოლოდ ერთი პატრონი ჰყავს. გისმენთ? ელიფ, გამარჯობა. ჰუსეინი ვარ. გამარჯობა. რამე მოხდა? რაღაც მინდა გთხოვო, ელიფ. დიახ, გისმენთ? აქ რას აკეთებ, ომერ? რას უნდა ვაკეთებდე? შენს ბიძას თაიერ დუნდარს ველოდები. ბუნაგიდან რომ გამოვა, უნდა ვნახო. გინდა სახლის წინ დგომით კიდევ უფრო გაამწარო? რა ხდება? ბიძია თაიერმა დაგირეკა და გთხოვა არანორმალური ომერი თავიდან მომაშორეო? არა, კომისარო. არა, სინიორინა. ყოფილი კომისარი ვარ. ეს ფაქტია. მართლა? რასასაცილოა? ესე იგი აქ თაიერ ბიძიას დასამშვიდებლად მოხვედე. კარი იქ არის. ნახვამდის. შენმა ძმამ დამირეკა. ძალიან ღელავს. ამიტომ მოვედი. გაამრავლეთ და ყველას დაურიგეთ. დიახ, ეფენდი. ბაჰარჰანიმ, როგორც იქნა დაგვაფასეთ და სამსახურში მობრძანდით. შენ ელიფს ყვავილები შენ გაუგზავნე, ლევენტ? რა ყვავილები, ბაჰარ? რა სისულელეა? ესე იგი არ გაგიგზავნია? კარგი. მასთან ერთად რომში მიემგზავრები? რომი საიდან მოიტანე, ბაჰარ? ელიფი მამაკაცების კოლექციის საჩვენებლად რომში მიემგზავრება. ბოლო დროს განუყრელი მეგობრები გახდით. სულ ერთად მუშაობთ. ვერ მომატყუებ. შენც მიემგზავრები, ხომ ასეა? სისულელეს ამბობ. მეც ახლა გავიგე, ბაჰარ. თუმცა რატომაც არა. კარგი აზრია. რომის შემდეგ მილანში წავალთ და მომავალ გამოფენას დავგეგმავთ. ჩვენიერი აზრია. კარგია რომ შემახსენე. მომისმინე? ერთად დიდხანს ვიყავით. ერთმანეთს კარგად ვიცნობთ. შვენივრად მოგეხსენება? როგორი გაბრაზება ვიცი? ხომ არ დაგავიწყდა? ნუ მაბრაზებ. ნუ მაღიზიანებ. პროვოცირებას ნუ მიწყობ. თორემ ეს ამბავი ძალიან ცუდად დამთავრდება. იცი რა მინდა, ბაჰარ?
როგორმე ელიფს ჩამოგაშორო. გონია რომ მისი მეგობარი ხარ. შენ მაიაფასიან მახრიკებმა საშინლად დამღალა ბაჰარა. გონს მოდი. წარმატებულ დღეს გისურვებ ბაჰარ ხანიმ. როგორც მიბრძანებ. მიხვედი და მის სახლთან დადექი. ეს გონივრული გოგონია? ამ საქმეში რაც გონივრული იყო ყველაფერი აორთქლდა სინიორინა. შენი ძმა ძალიან ღელავს. რატომ? განათაიერბიძია ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქველმოქმედი და კეთილის მყოფელი არ არის? რას იზამდა? დაცვას მომიგზავნიდა და მცემდა? თუ ტყვიას მესროდა? არა, ამას თაიერბიძია როგორ იკადრებდა? დავიღალე, არ დავსხდეთ? დავსხდეთ. რომ არ მოსულიყავი, იქიდან ვერავინ წამომიყვანდა. არ მინდა ჩემ გამოუხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდე. მაგაზე ნუ ფიქრობ, ომერ. დუნდარებთან ისედაც დაძაბული ურთიერთობა გვაქვს. რატომ? რაღაც მოხდა. ოჯახური საქმეა, გასაგებია. ნილუფერი დაბრუნდა. ეს ძალიან კარგია. ახლა მშვიდად ვიქნები. თუმცა ვფიქრობ, რომ მეთინს მაინც ხვდება. თელოს და არდას გავაფრთხილებ. რომში რომ ვიქნებით ყურადღებას მიაქცევენ. გმადლობ. კარგი. შენი მოვალეობა უნაკლოდ შეასრულე. შენი მისია ამოწურულია, სინიორინა. შეგიძლია საქმეს დაუბრუნდე. ჩემნაირ უსაქმურთან ხეტიალი რას გარგებს? არ წავალ, ომერ. რატომ? ზღვას ერთად ვუყუროთ. ტალღების ხმაურს მოვუსმინოთ, კარგი? რა სიტყვი? კარგი. სულ დამოვიწყდა სიმშვიდე და სიწყნარე რომ გიყვარს. ახლა ბოსფორს ვუყურებთ. ხვალ კი რომ შევიქნებით. ცხოვრებაში თითოეული წუთიც კი ყველაფერს სulis. ცხოვრებაში პირველად პოლიციელებთან ერთად სრულიად გაუგებარ ოპერაციაში ვმონაწილეობ. ვინ იცის რომში რომელიც მეორე სახლად მიმაჩნდა რა მელოდება. ძალიან მეშინია. შენ კი გამუდმებით მაღიზიანებ, ომერ. ადამიანების ამოცნობა კარგად გეხერხება, კომისარო. მაგრამ თანაგრძნობის გამოხატვა არ შეგიძლია. ომერ ისევ დაისაჯა. მეც დაძაბული ვარ, ელიფ. ბოლო დროს ბევრი რამ შეიცვალა. ყველაზე მეტად შენ გენდობი. ყოველთვის ასე იქნება. ამიტომ გთხოვ. გთხოვ, ასე ნუ მომექცევი. თორემ თვითფრინავიდან ჩამოვალ და გავიქცევი. რატომ? ძალიან მეშინია. ელიფ. ნუ გეშინია. ვირაბის ბოლოს სინათლეა. მეთინს იქვე დავაკავებთ. შენ არ გაგასამართლებენ. მერე ჩემგანაც გათავისუფლდები. ის გზები
რომლებიც მკვლელობის ღამეს გადაიკვეთა, ამ ოპერაციის შემდეგ გაიყრება. დამშვიდდები, სინიორინა. კარგად ხარ? ძალიან განიცდი. ნეტას ასწაული მოხდეს. დროის მანქანაში ჩავჯდე და რამდენიმე წლით მომავალში გადავინაცვლო. აღარ შემიძლია. მე დროის მანქანაში ჩაჯდომა არ მინდა. რატომ? არ ვიცი მომავალი რას მიმზადებს. შინაგანი ხმა მეუბნება, რომ ჩემი მომავალი აწმყოზე რთული იქნება. თუ ასეა შინაგან ხმას ნუ მოусმენ. მატყუებს? ხვალ შევხვდებით. ხვალამდე. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია მაესტროს მიერ. ახმოვანებდნენ მსახიობები მაია ფაჩუაშვილი და დავით ბერაძე.